შეხება. შეხება? ას ლეჰლას. ას ლეჰლას. ლეჰლას. ას ჟაგნოხ ლეჰლას. მე წიგნს ვეხებიო. ას ჟაგნოხ ლეჰლას. არ შემეხო როგორ იქნება? თითი არ დამაკარო, არ შემეხო როგორ იქნება? ტოტმალაჰსო. ტოტ ხო ის არის ტოტმალაჰსოხ. აი ტოტმალაჰსოხ. კაცს ბიჭს ეტყვიან ტოტმალაჰსოხ. და წარსული ლეჰლინას? წარსულში ტოტმა ლეჰდორსო. ტოტმა ლეჰდორსო. რატო დამადეო ხელიო? ტოტმა ლეჰდორსო. და მე მაგალითად წარსულში შევეხე წიგნს, როგორ იტყვი? ას ქიქო არის ადრე. ხო, ქიქო. ქიქო ადრეა. ას ქიქო ჟაგნოხ ტოტლეჰნას. მე ადრე წიგნს ხელი დავადეო. აა, ესე იგი მასაც შეიძლება, ხო. ჟაგნოხ შეიძლება დროში არ გადაიყვანო და თქვა რომ ადრე. გადაიყვანო, ეგრე თქვა, ას ხო, ძალიან კაი. ეგრე უფრო ადვილია. ხო, ეგრე ადვილია უფრო. და ხან მასე ხდება და ხან არ ისმის. ხო, აი ხან ეგრე ითქმის და ხან ისე. წვეული იგეთია რომ ხან. მაკდარ არის შეიძლება არა? მაკსო. აი შემიძლიაო, აი იმის. და მაგალითად შემიძლია რაღაც გაკეთება მაკსო. აი მაკსო. ლევდორ თუ როგორ? აი მაკსო მე ნაკვეთე მუშებადოლოს. შემიძლია რომ ნაკვეთში ვიმუშაო. მაკსო მე ნაკვეთე მუშებადოლოს. მაკინგეგი რა არის? მაკინგეგი. ეგ არაფერი. არაფერი. მაკსო მუშება და მაკსო მაკსო ისა ჩხინდრი დეცა მაკსო წინდების ქსოვა ვიციო. აი მაკსო რა ვიცი. ვიცი. ცხენზე ჯდომა ვიცი? დონ მაქხე ან დონ მაქხე არ ხესო. აჰა, დონ მაქხე არ ხესო. აი დონ მაქხე ხა არ ხეთსო. აა, ან შეიძლება ხო? დონ მაქ არ ხეთსო. აი ვიციო რა ცხენზე ჯდომაო. და კითხვა რო დასვა იცი ცხენზე ჯდომა. ვისა მე? ხო, აი რო კითხვეთ რომ მიმართო ადამიანს. ჰა, სონ ხე დონ მაქხე ხე არ სონ ხე დონ მაქხე არ ვინც იცის რა სონხე, მაგრამ ვინც არ იცის ის იტყვის რომ სონ ცოხე დონ მაქხე არ. მაგალითად სონ ცოხე დონ მაქხარ ხერლის მეშინიაო. აა, ხერლისო არ მეშინია. სონ ცოხე დონ მაქხარ ხერლის მე ვერ დავჯდები ცხენზე მეშინიაო. კი ბატონო. ხერლის. ხერლის არის მეშინიათეო. ხეთზე გავაკეთეთ არა გაგებაზე. ჰა. გაგებაზე გავაკეთეთ ხეთ. ხეთსო, ჰა, ხეთსო. აქეთ რა გვაქვს? აი ეს ბოლბალინ, იოლიალინ, ვოლვალინ, დოლდალინ რა არის? დაიწყესო თეო. ბოლბალი. აი მაგალითად კაცები ლაპარაკობენ, არა, წვეურად გეუნებოდი ეხ. კაცები ლაპარაკობენ. ის ვასერ ამბიო ამბია ვებლა. ის სტაკ ამბია ვებლა. ე კაცი საქმის მოყოლას იწყებსო. იწყებსო. ის სტაკ სტაკოვ ამბია ვებლა.